მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ჩუბის 60 კითხვა. დღეს ჩემი სტუმარია ანსამ ცუხიშვილების ძველი თაობის მსახიობ მოცოკავე სოლისტი, ერთ-ერთი ლეგენდა ბატონი თემურ ელიკაშვილი. ბატონო თემურ, მოგესალმებით დიდი პატივისცემით. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ დამთანხმდით დღევანდელ ინტერვიუზე. მოდით პირდაპირ დავიწყოთ. როგორ გაიხსენებთ ბავშვობის პერიოდს, როგორ გარემოში იზრდებოდით? რა ვიცი, ბავშვობა, ჩემი ბავშვობა ძალიან მაგარი იყო და ძალიან კარგი, რო ვთქვი. კაი დრო იყო, მე ესე ვთქვი ყოველ შემთხვევაში. კაი ბავშვობა მქონდა. სკოლის პერიოდიც ყველაფერი კარგად მაგზენდება. ცეკვისაც და რა ვიცი. ვინ გაზიარათ ქართულ ცეკვას? ბავშვობის თავიდან ცეკვა ძალიან არ ვინდოდა. არ ვინდოდა ცეკვაზე მისვლა. ძალით როიდგენ, ძალით მიმიყვანეს, რომ აი ესე უთიშვილები სახედავ ერთშვილიან რაღაც ააგებდი და მოკლედ აი ესე მოხდი სტუდიაში, რა უთიშვილების სტუდიაში. 4 წელი გავატარე იქ. ეს პერიოდი ძალიან ისეთი მაგარი იყო, კარგი იყო. ამასარე პედაგოგი მყავდა, ამირან სალუკაშვილი იყო ესეთი, ყოფილის უთიშვილის მოცეკვავე, ვეტერანი. ძალიან კაცრი და ძალიან საყვარელი კაცი. ძალიან. ყველას ვინც ვისაც კი გაუვლია ამირანის ხელში, ყველა მოყვილია და ყველა აქეთო, კარგი კაცი. არა, სიმკაცრე მოძლევდა იმას ბავშვობიდან, იტყობა, იმიტომ რომ ანსამშიც რომ მოვედით მაშინ, ეს ძველი თაობის ხალხი რომ გაიხსენებდა ამირანი, სადაც გასახდელში იყო, იქ როგორ შეყოფდით თავსო, რა მაშინ უნდა ისეთ მკაცრე. მერე კონკურსი ჩატარდა, რესპუბლიკური კონკურსი. ფედა გურამოშაყვაშვილმა მაშინ ყაზბეგური ვიცეკვეთ და ლაურიატები გავხდით, ილიკოს უხიშვილმა დაგვაჯილდოვა. და ეს იყო და მაშინ ილია ილიჩმა მითხრა, რომ შვილო, შენ ჩემთან იქნები აუცილებლად, მაშინ მეათე კლასში ვიყავი უკვე. და ნუ სწავლის პერიოდში მაშინ ეს სიმკაცრე იყო, სკოლას ესე ვერ გააცნები და რაღაცა რეპეტიციები იწყებოდა სკოლის დროს. სამი სკოლა დავამთავრე და მოკლედ 75 წელს მოვედი მე ანსამბლში. რამდენად საჭიროა ბავშვთა და დიდი ანსამბლების რეპერტუარის განსაზღვრა? რა ვიცი, როგორ გითხე, ახლა ბავშვებს გააჩინია, ხო? ზოგი ბავშვი ისეთია, რომ რა ვიცი, ჩვენ მაგალითად
Dedem savcı guahdir, muzaoru başı, robotu şunuz bavşı bir tamu gidiyor da o yüzden çözden akıllıba tavuksa kıyasını da çözden akıllıba bir sarkımda. Dedik patara da o turuz gaha getirdi de araçız da imaz da da imaz da çeniz de araçız asas gidiyor getirdi de ömete yaptı o ne koyu ona koyu ve içi de imaz. Bavşı ekle eksitiliz bavşı da imaz iseti sarımda açık o sit kozey okur çeklar kol değil sonra neysem konuyla kalıç kolçim kocu neyleyle neyleyle Ağaçın bu sebebi ve basit benim olayısın. Bunun da ola peri gamın tarifasyonu yazın. Velazı saçıro lozungi dres. Adamiyene bu. Adamiyene bistü. Sihavit adamiyene. Ramdena duçkob speks dgevandeli kartuli koreografi epokis ritms. Zaliyen mağdur. Kem yazit. Zan gamı tarda. Ola peri bitardı bu. Asırıya koreografi için. Zan. Ve muzos, magalte, kayta o bir modis. Davet şey, ansam soğuk olur da ise davet şey. Masi uri droka çevri araya, bu kadar avet şey. Efendim, masa hak etep sürüyoruz, sakalını bir değil. Zangan itare bu. Ragansak utrabuli tüy sebebi unah kondes, moçok avusrom, karg moçok avet çamok alıptes. Çekmiş sigarolu birer dikşi de, davulgalar duvar dikşi de, aseşim gibi de aseşim gibi, ağır içecekler. Çön dros, divis vasadze, vitrebit, silbinit, at saatem de var dikşi oldu, ham kust vaze, kansat, kansat, kansat. O diyor ditmeli, ak, eti periyodik acı karates skola gayetim, çünkü karatesi var dikşi oldu, tutacı. Tormezde çoğulabilir ve Betsiyas Vitkabi de Eksatamda titkiz su hafı kaldı. Tam bakşılık alıp sulandar başı. Ayrıca da konuş, çekmiş sifarı bir de evgule bas. Bana ayrı tekla vetser popçi da vetser tkhelu ne başı tuve karar da. Sadam yaz, jil kara saçkıya da. Ayrıca da konuş, bana ayrı terapi sorun yaptı. Rokor gayet sen hep tansam suhi şülepşi misulist gres. Samuz'da tutmayız, tekşmeti sektemde. Bir velad gayetine esakali darbazı. Adres sufi şuluyor, yaklarmış olduğun güzel darbazı. Es vahşinde da iş, bir velad mertiklerle çömeği kalıyor. Çünkü şevredeydi bir velad tam darbazı. Tek sünnet isek darbazı, kutu etmez. Hayat olsun. Tu kalksan debat bir velad gamosla, senazı sufi şule bir sansamtan ertedi. Es at samuzda kutu etmez muhta, Moskova'yı çavredit. Ruska ezilme yapıyor eseti festivali, sağa kalçılık tabi bu da konu Moskova'yı. Ayman Dülçek öt bir olay. Ansam sokuşuyla biz nişarit, gama ürçe o da spa ansamble biz agan. Evet, bu gene söyle, eno esik o da, gansko ve bulu icereti de, mraval peri onu da yapıyor. Sekmiş ansamble eklamda, Ruset Sats kaldı, Moisev kaldı, Candi di ansamble marayız. Çekolda sapçota kavşeyiz kalkta sekolda. Respublikis Doneze, eseti ansambli, Mugonu sokuyor Sarkoli'ye da, eseti Laval Perovan programı, Arkoni aramız, Çekus programı, o ilan kopileba, Rogut Zavit Çekla, ey. Bu bir tuyan karakivit mi diyor da eseti. İse mi diyor da o, Arçer de burada da, ama diyor da kulminasyandır, zahan misin? Zahan varandırmasın. Tahlil bir Trump'ten kork anasıyım yok zaure tan samtan ertad. Zaliyen ben kork anasıyım kork ama aflarda mı tuyesi de. Kansak utrabulla tu gamu arçev di tromelime kork anas. Bu gamu kofit. Şehir tebim iştatem sadats. Gamu diyor dit. Metropoliten operaşı. Esaris zahane seti. Sokluyor üstüme bu tiyatri. İşüye tatlı. Omelim kolektivi gamu ulusman sotaşoriz. New York'ı ho, Tokyo şitsta, Melbourne, London'da Paris, Paris otki kalır. Tahlo bitradro sütme obdi çak utar tavza muşa obas. O gene çalı, lavit sevi kabul bitar tutar zor şeyler de tavucere bulatmaya çalış. Rame mi diyor demeli, çem skolaş sadece çalıyordu. Nişör demeli, skolis Darbaşı, spor darbaşı. Dalba tetiyor saati ikvaldiş olduk. Bir de çen tavuz edersiz. Kutu yalan.
ორი საათი შუა. დავიხსენოთ ქალბატონი ნინო რამიშვილი. ქალბატონ ნინოს იმდენ რამეს იძახია, რომ აი წეპლი დადიოდა და ფეხებში უტყავდა და ისა და ისა, ესეთი რამე არის სისულელე, ეს არის ფული. რა ვიცი, მეორე დედა იყო ჩვენი, მაგაზე საყვარელი ქალი, რა ვიცი, აი ძალიან ისეთი ქალი იყო, ძალიან კაცრიც იყო, რა თქმა უნდა, კაცრი იყო და კაცრიულად ყოფილიყო. ასი კაცის მოვლა, თან ესეთი ხალხი, ისე ცოტა ხელოვანი ხალხი, ცოტა სხვანაირები ვართ და ძნელი. ვერჩი მდგომი, ყველამნაირად გამგები, აი რომ მისული რაცა უნდა დაგეშავებინა სიტყვაზე, ხო? მიყვიდოდი, დაელაპარაკებოდი ადამიანებს და შემდგომარეობაში შევიდოდა ყველა ვარიანტში და ყოველთვის გვერდში ედგა ყველას, აბსოლუტურად. ძალიან მაგარი ქალი, ძალიან. გავიხსენოთ ასევე ბატონი თენგიზ სუხიშვილი. თენგიზი, რა ვიცი, აი თბილისს დააკლდა, მე თვითონ თენგიზ სუხიშვილი. ჩამოყალიბებული მეგობარი, რასაც ქვია და ესეც გვერდში მდგომი და რა ვიცი, აი რომ ქვია უსაყვარლესი კაცი, რა ვიცი, ყველას ზანგული დაფუტა მაგისტრს რა უნდა მოადრევეს. ძალიან მაგარი კაცი იყო თენგიზი. ცეკვის გამო თუ გითქვამთ რამეზე უარი? ერთ რამეს გეტყვით კაცო, ცეკვის გამო უარი თქვი უმაღლეს სასწავლებელს. აი თქვენ თავდაყოლებით. ჩოხა უბრალოდ 60-ია თუ უფრო მეტი? როგორ გითხრა ჩემო კარგო, ჩოხაში რომ გაიზრდები ადამიანი რა, აი არ შეიძლება რომ რაღაცა სიბოროტი გააკეთო, რაღაც ცუდი გააკეთო, რა ვიცი, და უფრო ეროვნული ადამიანი ხდები, ჩემი აზრით ეს არის და ძალიან ამაყი ხდები ჩოხა რომ გასვია, რა ვიცი, აი ეს ჩოხას ეგ დანიშნულებაც აქვს, რა ვიცი, ბავშვი რომ ჩოხაში იზრდება, სხვანაირად იზრდება, მე ეს. რამდენად თვითკრიტიკული ეყავით ანსამბლში ცეკვის პერიოდში? საკმაოდ უნდა იყო აუცილებლად, ეხლა შენ თუ რაღაცა გააკეთე და დაშილავიდეს და შეგაკეთე, სულ რა კარგი იყავი და რაღაცა და მე ფეხი ფეხზე გადაიდე და აღარაფერი გააკეთე, უკვე მე მგონი უკან დაიწო ყველანაირი და ყოველთვის შენ თავს უნდა მიხედოდო, სულ უნდა იყო პრობლემაში და კრიტიკულიც უნდა იყო. თვითკმაყოფილება არასოდეს არ ვაკეთებ. ქართველი მოცეკვავისათვის რამდენად მნიშვნელოვანია საბალეტო ელემენტებზე, ანუ კლასიკაზე მუშაობა? აუცილებელი, ნამდვილად აუცილებელი. კი, ახლა 40-იან წლებში და იმაში ძალიან როცა ჩამოყალიბდა ეს შვილის ანსარ, მაშინ სად იყო კლასი და ის ხალხი ცეკვაში არ არსებობდა ეს, მაგრამ დრომ გაჩვენა და მოიტანა, რომ აუცილებელია კლასი. აუცილებელია კლასი, რო სწავლილი ადამიანს უფრო სხვანაირად და სხვა ლამაზ სხვა სილამაზით ცეკვავს და სხვა მოხდენილობა აქვს და ყველაფერი და ბატონ ზაუზე და ჩემთვის ცაცხურა, ცაცხურაზე ვიტყვი, ესე ცაცხურა არის, რა ვიცი, უნიჭიერესი კაცი, ბევრი გაზარდა, მათ შორის მეც ძალიან ბევრი ვისწავლე ცაცხურასგან, ძალიან ბევრი. ყველა ახალ მუსულს დაიჭერდა ესე, დაიბარებდა დილას, აი ესე კლასი გავია, რომ ეს ტანჯავდა ხალხს მოკლედ, რა. ხო, მაგრამ სასიკეთოდ რო ითვლია. და ნუ მამული ჩამოაყალიბა, ერთ-ერთი საუკეთესო იყო საქართველოში მაშინ, რა ვიცი, ძალიან მაღალი დონის ანსამბლი და დღესაც ეს პატარები ცეკვას რო უყურებ და სტილს რო უყურებ, ხო, ეს საცხურას შემოტანილია. ეს ნამდვილადაც. რას გვეტყვით ცეკვა ყაზბეგურზე? როგორ შეიქმნა ეს ცეკვა? რაღაც გაუგებრობა მოხდა, მოკლედ წასული ვიყავით ანსამბლიდან და დავიწყეთ ვარჯიში ნაძალადევში, ტრიკოტაჟის ფაბრიკაში. და გუნდოდა რომ რაღაცა შეგვექნა, მოკლედ ჩვენი რაღაცა, ჩვენი ცეკვები რაღაცა ესეთი და სხვა გეგმები ჰქონდა, მოკლედ რაღაც ესეთი ისეთი. ხო, რაღაც ცეკვები უნდა შეგავუკეთებინა აუცილებლად. დავიწყეთ ყაზბეგურით, იმიტომ რომ იქ წამოსული იყო თემურ ხონზაშვილი, ზაურ პაპიაშვილი, გოგი ჩაჩაო, ეს სულ მოიტყვენ მოყაზბეგურეები რა. და თავისთავად დაიწყო ყაზბეგურით ეს ყველაფერი.
დაიდგა ეს ცეკვა და აქ ყველაზე დიდი წვლილი საუბრის მიიწვის ხოხაშვილის დიდი წვლილი და აი მთელ საქართველომ აიტაცა მე ეს ალბომი და დღესაც მაგას ცეკვავს და ჩოხა ყველა ქართველ კაცს უხდება? არა, ყველას არ ამბობენ. არამგონია ყველას უხდება. ანსამბლში ცეკვის პერიოდში რა გაძლევდათ ყველაზე დიდ სტიმულს? Stimuls gazında İlkosu şurada getirdi var. Dünya fiyatı bunu trimpi baskalaşı. O yüzden. Ayıp bu şekli boz. Ansapsı. Scenazı. Arda şedzaki gibi var. Ayıp. Ayıp. Madrus. O. Jumanteli gibi bir tar. Aratsa bu. Rogulat. Gece büyük de bu. Zahmeti rahatsa nomzlave ve bubi energiya gözle bu. Rahatsa esi. Bu ay ağır yüzle bu. Rahatsa gitti. İsi bu yukusu. Kvalaza metat, rahat hüse bak ekmare bu da tim droin del çoğru basa da profesyul sakmayan o başı. Zahmeti rogur gitme, bine çoğunda. Maçın skuadro yuko. Koyutmayan. İset çoğuruyla iyi olur. Sanırım varferi iyi olur. İset iyi olur. Ay bu zehirla. O ne daha ne kalsın? Ay bu zehirla pikrons rahatımızda rahatımız olacağız. O esa pikreli yarı iyi olur. Evet adet iyi olur. Sen bir sevgi bulur ya da sipar olur. Da es bir sevgi iyi olur. Metin spasa pikreli çöner artık. Ramdena dipalist ne bitti kolye gibi sırçevips. Alçılıyor. Testler gayet alışın. Arapçılar da mı sahip? Başın tutma kopyeli kaldı, şimdi tavır cire ama burada suysa her cire de maşın zulmetek açıldı. Rogor pikrop, trağat set abzı çekvaşı min bazılı bak, argıya tut çudu. Ara, çudu yarar İslam dünya, timut olu. Ekle karçılı mi bazal, es çudu yarar es çemine zavete. Çutçarın da mi bazal, toru, katıçta mi bazal, oğlanına. Ekle abi. Temo Kozaşvili kaldı, eseti Dafrin aldı, adamı yanında. Emüs küsünde mi gebaza, kolay var yani çiğde. Şimdi sıkahtı bozdu, dedi de ase şimdi de, ne oldu? Neyse bu oluyor, evet. Mimba dönü var, evet. Çoğu tut, aksın mı bazı. Rasko obas heda, utkuenz taobasa da Dilevandel taobas şoriz. Ya hiç, ekle, ayıs ve gorşi kadar, ver getir, ekle. Ese çoğun taobas, okros taobas edzak. Çiğ yapıyız. Ve maşini kut, zaliyen zliyeri yansan. Samuz zaten mutfaksın içinde bir şey var. Ne ettiğim sağlık etkisi var sanırım için. Ekle razı, razı dare var ogur mu vakti var mı için? Kako git harit. Ekle masi uri, masa hak etip sürü kepsi kami get. Ekle nu utro teknik uri tuval sazrisit utro gayzalda. Rami ese Adre martlese, Kutaisel'e stavisi kundat, Batum'e stavisi kundat, ne maksat oldu? Kisti mutu, kisti moyu kalmaz. Sakeli boyu nağdı kalmaz. Sayı tutsak var hiç o da yine. Bırakat sayı teori ile tistüs moyu kalmaya ilk o sokuşu. Sonra zarak ve zarak getirdi. Ama ramı denime tüayı bu prinsip. Ramı denime konserti hiç sekal. Da borçya da da ay mardo magis pis aldı. O ay is ragatsa da iji da imashi da is da. Es konda tekla atumeli ru acarum si çekop situazı. O ay et çakır ul acarum si mekla açke bil acarum zan lagara kop sula beri zavu şi olsun da. O situazı. Ay batumeli ru mardi acarum is da. İma sva sva iseleri çekop si. İma sputa iseli da kiliseli iseleri çekop si. Kutta izlemiş tavi stili konuk tavatsa da iyi koyasın. Çudu yarı bu sıfatı, şunuz kaldı. Evet, mesut. Kayık seni, traime kuruyoruz. Germaniya şikopiyle, ese memar bu sarı uykavu yansan şuna. Polyaz magari kuruyoruz, çenildi. Ay, me, pikropu, suhi, şule, bir şey eset kuruyoruz, yarı kopiyle. Germaniya şi sadgat, romeli gats kalakşi, damodiyodunen sirkiz dargaşi. Turmeda. İlgi de Sofişvili'den, Minogamişvili, Milçuya Kalakiz Merma, Maşin, Kumbernat olma, Uyvatsan da Muklet, konsept, Zarestrem. Ama midiyo da Tsekva Lelo, Tugaksu, Tese, Tsekva Lelo, Lelo. Lelo şi şua, Tsekva şi Boluskeni, bu eseti Zedafor.
Zedakura iyi polisetir ağaçlı. Zedakura şiğnit bir ağaç olma şeyi bu da ona geçsem. Ağaç es iyi boda ansamblis mi? Boda nu koyla mu natürlü ki ko natürlü batar de boda mı? Ahalı bilse ko mu se ko ve iyi şiğ dedim mi skalı mu se mi ağaç sapata mu skalı çöldü mu natürlü se mi uke çevri hal ansamblis. Boda uke koyla mu natürlü iyi boda rauknat oda tüm gamucu mu liba ko manan de dama uzam utkam zgoli aeroportu da mis mi yapana sastum oşida iyi ko içite sen bari. Ara bu kay. Ինձ մի փոնա հարց սիգարետի արշեի լեբո նայն турմը քույրի սիս էս մամաղլեմ ու լապարակով թո ավտոբուսի մոգլե ձան կացրած դախտա դա գրուբա ծույցը դա ու դայնա քես პირველი քիա გამოჭიმ ես შენი ძოლი და გადმოაწიეს ես შეაგდეს და უთხეს მაგრად ու აი ჩამთავდე ეს და ეს გაშტერდა ეს ძოლი ეხლა ასე არა ეს გერმანელი კაცი ეხლა რა ხდება ხო ვერმის და მეორე კონცერტზე სადღაც არის წასულები აესრები უკროსო მომგვლებს და სადღაც დაიმალა სა ხალხში დაჟდა და იმპოვეს გამიგე მაინც იმპოვეს და მიანათეს პროჟექტორი იქიდან წამოიყვანეს და ეხლა ხალხი ტანს უკრავს გონიათ რომ ეს დადგმული ესია რა შეაგდეს კიდე სცენას ხოდა რომ დამჟდარა მე ავტობუსში და ჩაჯდნენ ბიჭები და უთხიათ ნუდის დალიეთო მოწიეთო რა წინდა თქვენითო მოკლედ და ახლა მესამე კონცერტია და უკვე ესრებიან ნინა შალუნა და ილია ილიჩი ესრებიან უკვე და რაღაცა და რის ძროლი რამ ძროლი ჩაულებრივად მიდის ლელო თურმე და ყვირის ყვირილი ესმის ხალხს თურმე რაღაცა და ეს ძროლი მორმის შევარდა სცენაზე და თვითონ დაწვა თურმე შეგირდა იმანაც დაიჯერა რომ კიდე უნდა წეხუნდა აი ეს კურიოზი მე მგონი ყველაზე მაგარია რაც მოუყოლიათ ჩემთვის და რაც ჩვენ გადავწერია. აა ბევრი იყო რაღაც რაღაცეული, მაგრამ აი ეს უბრალოდ რომ გონიერო ეს ფაქტი. დღეს ცხოვრების რიტმი უფრო სწრაფია თუ ცეკვის? ცხოვრებას რა რიტმი აქვს ეხლა და ყურებ ჩამოყვირი ხალხი დადეს და შეერი ხალხი და რა ვიცი ეხლა. მაგას რიტმი არ ქვია. დღესდღეობით ბევრს საუბრობენ ზოგადად ხელოვნებაში არსებულ შემოქმედებითობის კრიზისზე. როგორ ფიქრობთ, ქორეოგრაფიაშიც კრიზისია? ბევრი ანსამბლი მაგალითად დადგა რო იყვიან და იგივე აქვს და აქვს და აქვს და აქვს ეხლა ერთადერთი არის ეხლა სუფიშვილი მაინც იმაშება ახალ პროგრამას თავაზობს ხალხზე ეხლა თანაც რაღაცა არ ვიცი მაპეტროში ავტორია ვერ მოახერხე ჩეჩენი და ჯანმრთელობისგან გამომდინარე თორე ძალიან მინდოდა მენახა და უფრო აი ესე თორე სხვა ანსამბლებს ახალი პროგრამა და ის არ შემოუთავაზებია თქო რომ ყოველ შემთხვევაში მე არ გამომდინარე ცეკვით საუბარი თუა შესაძლებელი ეგ საცკურას კითხე საცკურამიც მე არ ვიცი ხშირად კარგი მოცეკვავე კარგი ქორეოგრაფი ჰგონიათ როგორ განსაზღვრავთ მათ როლებს არა მართლა აი გარ სპორტშია არც ხელოვნებაში არ არის ეგ მართლა ნუ ბევრი მაგარი მოცეკვავე მინახია და ქორეოგრაფიაში ვერ გაკაჩა უთვიან ესე ბრუბად და ბევრი აი ნუ ჩეულებრივი მასაში მოცეკვავე და არაფერი გამორჩეული არ ქონდა და რაღაცა სიტყვაზე ძალიან ისეთი ნიჭი აღმოჩნდა და ის უფრო ხელოთ უფრო კაი ქორეოგრაფი გახდა მე ისე მგონია, ეხლა მარადონა დიდი ფეხბურთელი იყო, მაგრამ როგორც თქვენი მე მგონი არსად არ გამომდგა, ხო? აი ესეთი რაღაცაა, რა ნიშნავს ის? რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენს დარგში კრიტიკა? აუცილებელია, მაგრამ ჯანსაღი კრიტიკა მიიწოდე, იმიტომ რომ კრიტიკას ემოციალი არ აქვს და ვისაც რა უნდა იმის ელაპარაკოს არ შეიძლება. როდესაც სუხიშვილების ანსამბლში ცეკვავდით, ეს ანსამბლი ვინმე უსაფუძვლო თუ გაუკრიტიკებია? არა, მე არ მოხსენებს. ეხლა ზუგსუკან თუ ვინმე რაღაცას ლაპარაკობ და არ ვიცი, მაგრამ პირადად ესე რომ თქვენთან ესე საუბარში კრიტიკა ეთქვა, ესეთი არ ვიცი. რატომ განიცდიან მოცეკვავები ხშირ შემთხვევაში ინდივიდუალიზმის ნაკლებობას? აი მაგის კონდა მეც რომ იმიტომ განიცდია რომ აღარ ეძებენ გამიგეთ ეს აი წეგა მიმბაძველობა რო ვთქვით ხო იმონ ისი ცეკვა ზუსტად იგივე სიმეორეს მეორე ეს არ შეიძლება მიმბაძველობა სხვა რამეც ხდება სხვა რამეშიც არის ხო რაღაცა სტილში და იმაში მაგრამ შენ უნდა მოძებნო შენ უნდა აკეთო
Ekla viga evlis, tepsi da soğanı tepsi da yine tepsi var. Agar seyine tepsi mazurumuz neyiz? Agar arı seyge tepak, samzu kalır da. Anı tomat sorgunu es, individualizmiz, şedare bit kalır. Rit gama ürçeviyen, kartveli maçak ave ebis, kua kuek nebis maçak ave ebis agan. Rit, evlit. Başka çoğut, evgul evit, sipa evit, avit, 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 რა არის თქვენთვის თავისუფლება? ყველაფერი ახლა, რა ვიცი, ვერ ვიცი. როგორ ფიქრობთ, რა როლი აკისრია ქართული ცეკვა საზოგადოების ცხოვრებაში? როლი დიდია, რეგიონი ყველანაირი, ბიტონი, ხელოვნება ეს და ხელოვნება სუაზიერა. ხელოვნება სუაზიეროს ან სპორტს ადამიანმა თავის შვილი ხო მეზო ფიქრობ, რა ვიცი და. უნდა იყოს უფრო მეტი შემართები და ყველაფრით როგორც აი როგორ ვიცით. მოკლედ როლი დიდი აქვს ხელოვნებას და ყველაფერს აქვს. რა აზრის ხართ ჭარბად გახსნილ ცეკვის სტუდიებზე? კარგია და მეტი ვაფშე აღსაზრდელია დაკავებული და ყველაფერი, მაგრამ მე ვთვლი რომ ყველა არ უნდა სამდეს ცეკვას. Ben sabahçı bakçı rahat odası da peki gayetini ya da okula böyle skolu da yoktur, sen sağlık smartan da. Arıla yoktur. İmitom, biz bakçı makinci de var, haberi ver sağlıyoruz. Kargat, sorat ver sağlıyoruz. Da mere okeyimiz gamı soru da zaleyiz. Tabi deneme onda iş sağlıyoruz, sorat kolu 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 ან 200 მილიონიანი ქვეყნებში და ჩვენთან ყოველი სკოლა არ არის, სამაუჯო ბაღი არ არის, ქორეოგრაფია არ არის. ამდენი ქორეოგრაფი არის. არის. რით განსხვავდება ქართველი და უცხოელი მაყურებელი? ანუ საქართველოს ფარამი აქ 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 ბევრად ეხლა აქ ესმით. ბევრად მეტი ესმით ხო ქართულის ცეკვისაც და ყველაფრის ყველაფერი ესმით და აქ ბევრად მეტი ნერვულობა იყო აქ რომ გამოვიდიოდი ფილარმონიაში კონცერტები იყო ბევრად უფრო დაძაბული ვიყავით და ბევრად უფრო რა ვიცი ნერვულობდი და განსხვავება მაყურებელი აქაც დიდი ოვაციები იყო და იყო იმიტომ რომ მათთვის უფრო ახალი იყო კონცერტში ქართველი მაინც განვითარებული იყო ჩვენი ცეკვები და ყველაფერი და მაინც იცოდნენ ესე თუ ისე და აზიარიან და ეხლა იქ ვისაც ნანახი არ ქონდა და იქ იყო სტრენა ფეხების ვაგონი და რა ვიცი და თელგანები და ავოვარდები პოლისებში და რა არ ყოფილა რა ვიცი ავტოგრაფები და ნუ მოკლედ რა არის თქვენთვის სამშობლო? სამშობლო არის ყველაფერი ჩემთვის, სიყვარული და ნუ სიცოცხლე და ყველაფერი, იმიტომ რომ ესე რო არ ყოფილიყო ჩვენ შეიძლება შემოთავაზები ვქონე თუნდაც ამერიკაშიც საფრანგეთშიც, ბევრგან ქვეყნებში რომ დავშენილიყავით და ხოიცი ბაგროს ლიგებზე მოკლოს ხოშკებზე რაღაცას და ახალგაზრდები ვიყავით. მაგრამ ერთი წუთიცაც არ გვიფიქრია მაგაზე საერთოდ. არასოდეს, იმიტომ რომ ეს საქართველოს გამიშია. ჩვენი ცეკვები რით გამოირჩევა სხვა ქვეყნების ცეკვებისაგან? როგორიც მდიდარია ჩვენი საქართველო, ხო? ისეთი მდიდარია ეს ფოლკლორის და ეს ილეთების და ყველა კუთხეს თავისი რაღაცა აქვს, ხო? ესეცია, ბუნებს თავისი აქვს, ქაჭვალებს თავისი აქვს, სვანებს თავისი აქვს, ხერხულებს თავისი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა, ნუ შევადარო თქვა რუსეთი, ზეგანაც ვახსენით, ხო? ამ ყველა 200 მილიონიანი ქვეყანაა სიტყვაზე, ხო? ერთი და იგივე აქვს, იმათ არაფერი განსხვავებული არ აქვს. სულ ერთია ყველაფერი, თუნდაც უკრაინა ავიღოთ, ამ ყველა ქვეყანაა. ესე კუთხეები და კუთხური რაღაცეები არავის არ აქვს. ამიტომ როგორც თვითონ ქვეყანაა მდიდარი, ესე ფოლკლორი და მდიდარი. როგორ გაიხსენებთ მოისეევის ანსამბლისა და სუხიშვილების ანსამბლის შეხვედრებს სხვადასხვა კონცერტებზე? მე გეტყვით ახლა 76 წელს ამერიკის დამოუკიდებლობის 200 წლისთავი. Და მაშინ აქედან სუფიშვილიდან წავედი 20 ბიჭი და ერთი გოგო.
grupa çağırdı, tabii ki yan, çupi. Ese iyi kovuştu, sansamlı Ukrayna'dan çabucak ise sotsi katsi ese, çabucak çevir. Da ese ese şekrebeli, no ise iyi kov piyatinski, iyi kov ise kov. Nu sabtu da kavşiris nakre, borası katsi. Da oğlum bu ya konda repetisyebi, Çaykovskis darbaş, sayıtor repetisyebi, sanal da ofinde bulu kameribaş. Ay getirdi tekrar. Moisey umar o gada keda. Ho, vinçu kavu daracu kavu soru koyan sastavs. Maşini otka, bir organ okile bazda, bir organ okile bazda kura su pişu. Ho, baba, konsept iz da kurva da organ okile biz da kurva iz prestijü diye. Ho. Ho da getirdi ki de et. Koyla satarım da repetisyas, generalu satarım da, ho, veldre de form epşi. Çünkü formu hepsi çarpıtar etti. Da sun peçi çarpıtar etti. Ne kartonu biz ciğeri olsaydı o da da ise kandakan sahip tut kamu kamu toplu da konu çünkü namaz. Kedrulu konda da o suri şecibit. Seri mukre mukre. Da şiga da şik kesulmuş diyor. Da im hele pati üstem da kartonu da kartonu çekos. Ha hele katsi koydum müsevi. Ne ay kofu bitharit. Eset ან ყველა იმერზე მიდიოდა. იმერებს კლაუდა ყოველ დღე რა ფორმებში როგორც კონცერტი გენერალი რეპეტიცია. ჩვენ ჩაულეზე რა ესე დაგულაობთ ვიტყვიან და. Ну მე იქ ამერიკაში გამოჩნდა კიდეც ხასო. То ჩვენ ბევრად მაღლავდით იქით ვიდრე დანარჩენი. რას გვეთქვით სატრიუკო ხელოვნებაზე რა ბუნებრივი თვისებები უნდა გააჩნდეს მოცეკვავეს რომ შეძლოს აი ტრუკის სრულფასოვნად შესრულება ძალიან დიდი შრომა უნდა მოიქცეს და იცი რა ბუნებრივათაც უნდა გქონდეს რაღაცა მაგაში ნიჭი თუ რა ესე შენ მინდობოდა მინდა ტრუკაჩი გავხდე ვერ გახდები ესე ადვილი არ არის და ნიჭი თუ გაქვს მე დიდი შრომა უნდა რომ თუ გინდა რომ მაგარი გერფოს თუ რა არა და თუ თუკი და ის რაღაცა საკეთებ სუფიშვილთან თუ მაგარი არ ხარ ესე არავინ არ გაგიტებ ესე გამოიწვია ოპტიმიستی ხართ კი ოპტიმიستی რო ავიღო ეს ცოცხალი იქნება განსაზღვრავს თუ არა თქვენი საქმიანობა თქვენს პიროვნებას მე მგონი კი იმ პერიოდიდან რომ დაასახელოთ ერთი მოცოკავე რომლის საშემსრულებლო ოსტატობასაც გამოარჩევდით Temur Kozaşvili sahibi, ne yapıyor? Mandat mı tara? Peki bu inkelat alandı. Ram sopluyuz, ne bismir ansamçı, o misumi kaka, o yüzden solisti ikimiz. Davet mi? Samur Çelişka da o bize de, magnay monatse mi biz? Komi adam yani mi arıyor? Açın peki, arasınız. Ege bu sastavu. Koyla peri şey edilir için. Önce bismillah. Risi patiye bağır şey gizliyat. Hala tizdat huyilizda ase şimdi. Mego vurubun, ay mego vurubaşı. Me mego vurubaşı. Sen koyla zedit patiye sayıt et. Sen çoğulu başı. Da, no, ay mego bari. Mego vurubaşı. Dediğim o peri bağında koyla zedit neyse. Pifolda yudgulu bada. Aynası o adamın gada okuyorsa aynası o patiye okuyorlar. Tavidan rom gitsevde çıkarı biz de çıkıba ise o amgizi çakuy da değil. Ağı çıkıyor. Bu oldu çota, çota uçuş kuyan uğrak, tırar uyutuyan. Bu maşin, maşin koge olmuyor, çıfat çıkıyor da yok. O da çınar bir kurel oldu, tırar uyutuyan. Ve bunları su ise iki yolunda da rahat sayız. Da უკუჩ კიანურად გავაკეთებდი სხვადასხვა რაღაცებს თქვი. ცხოვრების უსწორე. ცეკვის ამბავში და იმაში რა თქმა უნდა. სტაბილური წარმატების მიღწევისათვის რა არის საჭირო? აუცილებლად თვითმყოფილი არ უნდა იყოს და არ უნდა დაკმაყოფილი შემოიღწეული და უნდა იშრომო, იშრომო და იშრომო. და ჯილდო უნდა ქონდეს ყოველთვის წინსვლის. რა არის სიკეთე? Ya bir şey var, tuta şeye seyre o sikete ya o çenta uçak gitkendi o koyu tipi bir şey var. Rogol gitme ekle, sikete koyla periyon, ay rogol gitme. Şen undak siyama un eddes. Tüytom sikete su gavuk etip adamiyoz. O imaze meta çen undak siyama un eddes, o şen hak etip adamiyoz.
მეესერფი რა ვიცი და მე თვითონ ესე ვარ თუ ვინმე რამის გაუკეთებ და გამიკეთებია ხო იმ რამეს ყველაზე კარგად დამიძინე თქვენი პირველი დამოუკიდებელი ნაბიჯი სკოლა დავამთავრე თუ არა და სუფიშულებში მოვხვდი თუ არა მე უკვე დამოუკიდებელი ხექსული წლი და მუშაობ რა არის თქვენთვის ბედნიერება ჩემთვის ბედნიერება ჩემი ოჯახის კარგად ყოფნა შვილები შვილიშვილები ჩემი ძალი ჩემი სიძე რომლებიც უსაყვარლესები მყავს და მაგით ვარ ყველაზე მდიდარი და ყველაზე ბედნიერი და ეს არის ბედნიერება ოჯახი თუ ჯანმრთელი მყავს და კარგად ყავს მე მგონი შემდეგ ბედნიერი არ არის ნორმალური და მეგობრები რა თქმა უნდა ოჯახში სამწუხაროდ ბევრი მეგობარი წავიდა ძალიან ბევრი და მაგრამ ზანგული გვატკინა გაიხსენეთ ბავშვობის წლების ყველაზე დასამახსოვრებელი ეპიზოდი გეტყვით 79 წელს ჩემ მშობლებმა მოკიდეს ხელი მელე ჩემ დას ჩემ დედაშვილს სწორედ მამა ჩემს 21 ყავდა მაშინ ვოლგა იყო ესეთი ნუ მაშინ ვოლგა ვოლგობდა და ჩაგვიყვანა ბათუმში დავსვა გემზე და წავიყვანა ოდესაში გემით. აი ეს იყო ჩემი ყველაზე ბავშვობის ისეთი დიდი სიხარული და გასახსენებლად დღესაც რომ იცოდეს. რას ეტყოდით საზოგადოებას, რატომ უნდა აზიარონ მომავალი თაობა ქართულ ცეკვას? იმიტომ რომ ერთგულები და ვაჟკაცები გაიზარდა. მე ესე ვფიქრობ. ერთგულებას სწავლობს ადამიანი, როცა ჩოხაში იზრდება სიკეთეს და ვაჟკაცობას. მე ესე ვფიქრობ. ყველაზე დიდი წინააღმდეგობა რომლის გადალახვაც მოგიხდათ? არა, გადალახვა ერთი ოპერაცია რომ გავიკეთე, იყო ჩემთვის ყველაზე ცუდი პერიოდი. 98 წელს დაუბრუნდით ამერიკიდან და ბოლო ორი კვირა მე არ ჩეკავდი ჰოსპიტალში მომახვედრის რაღაცებს და ჩამოვედით ანსამბლი გამოფრინდა თბილისში. და მე დათო ხოზაშვილი და ბესო ჯაფარიძე დავრჩით ციტო არის ესეთი კლინიკა მოსკოვში ტრავმატოლოგიის და ორთოპედიის ცენტრალური ინსტიტუტი ეს იგი არის ციტო და მან დიხო საუკეთესო ექიმები მოკლედ და სამივემ გავიკეთეთ მუხლის ოპერაცია აი ეს იყო რა ცოტა ჩვენი პერიოდი ჩვენთვის გაწალახვის ანსამბლის წევრებს როგორი ურთიერთობა ჰქონდა ცოტა რა მათ შესახებაც აი ახლა იმ დღეს ჩვენ ძველი მოცეკვავე აქ რაღაცაზე მუშაობს ახლა ანსამბლში და ვკითხე რა ხდება მეთქი ახლა ნელი თაობა რა ჩვენი თემო როგორ გითხრაო ნუ აი შედარება არ არისო რა ეხლა მან აქ მოიტყოდნენ ჩვენ დროს პერეკუ და რაღაცა ნინა შავმა იტყოდა გადით მოწიეთ რაღაც ესეთი შესვენება 15-25 ნუ არ ვიცი კონცერტები იმართებოდა გასახდელებში რა ნუ სიცილი ხარხარი რაღაცების მოყოლა რაღაც ნუ აი სუ რაღაცა აი სიხარულით მოდიოდით სამაგიეთ ყოველ დღე ეხლა რომ გამოვლენო, ხო ეხლა მე სპანერად კი არ გამიგოს ეხლა ამ თაობა, მაგრამ ამ ტელეფონებმა და იმებმა, ხო, სულ რაღაც შეცვალა ეს ხალხი. გამოვლენო, ჩამჩუმი არის მის არავისიო და ყველა ჩარგულია ტელეფონში ეს. გამიგე და ჩვენ და იყო აი ვაჩუმებდნენ ხოლმე, ჟრიამული იყო რო ვიტყვი და აი ზუნდაც რომსაძე რო ახსენეთ იქსეფე ყავდა მაგის პლიადის წარმომადგენელი კიდე ისინი ხალხი იყო ისეთ რამეებს ხვებოდნენ ისე გიჟობდნენ და ისე ეს ნუ ხიარულობდით რა ყველა ნუ ძალიან ისეთი ისე აი პერიოდი ყველაზე ხშირად ვის რჩევას ითვალისწინებდით საჩქურო და თემიკოზაშვილი იმ დროისათვის რამდენად რთული იყო მოცეკვავისათვის წარმატების მიღწევა საქართველოში და დღეს რამდენად რთულია? აი მაშინდელ ზეთქვი თორე დღეს როგორ აღწევენ და რას აღწევენ ნამდვილად აღარ ვიცი. მეント кайფანია მე გამოვეთიში ამ ცეკვის სამყაროს რომ თქვენ და აღარ მოვაწევ. მაში რთული იყო, რა თქმა უნდა რთული იყო. მithumete სუფიშულებში მოხვედრა ხო, ნუ ზედმეტა რთული იყო. ჯერ
Şey, bakşi şenosulis eşinoda noçebaras fundi. Da. Da mer ekhla amdeni 64-80 katsi dajdeboda da shen unda getseba. Amdeni professionalisti ekhla patara biçi modi khalda ragatsa unda itseko. Kuaze khar nervulop ragats sastsaulat nervulop. Yumagalita bolos ragats truki gaogete mashino gavesinje da bolos hayesulo dautriali da is. Როგორ დავიცი მუხლებზე მე აღარ მახსოვს უკვე აი უკვე გამოვერთე რა ყოველთვის და ნერვული აი ძალიან რთული იყო ძალიან რთული შენი თავის იმედი ჰქონდა ყველანაირად გესმის რომ აი კი იცი რომ მაგარი ხარ და გააკეთებ მაგრამ შეძლებ მაგრამ აქ უკვე ხო აი იბნეოდი ნერვი აი რაღაცა სხვა ის იყო რა სხვა სიტუაცია როგორ შეაფასებდით მოცოკავეთა ახალ თაობას? ძალიან კაი ბავშვები არიან და ძალიან მიყვარენ და რა ვიცი, ძალიან მოწონთ, აი ძალიან მოწონს, მაგრები არიან. გარჩევას მისცემდით საკუთარ თავს. აი ესე ოპტიმისტურად ვიყო ყოველთვის განწყობილი როგორც დღეს ვარ. მეტი არ ვქნა. და ბოლოს, ორი სიტყვით ჩვენი გადაცემის შესახებ. მე თქვენ იმეებს კითხულობდი ფეისბუქზე და რაღაც ძალიან მომწონდა და ამიტომაც დაგხვდით ინტერვიუზე გელეცვალეთ და თვით სიცოცხლეს გისურვებთ და ჯანმრთელობას და გამოთქვით. ბატონო თემურ, კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა იმისათვის, რომ დღეს ჩემი სტუმარი იყავით. ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. ასე. ბოლოდე, ბოლოდე.